ჩამოვლებრივ ეკვატი უშვილოდ ხოლმე აპოლიტიკურები ვართ. მაგრამ დღევანდელი სიტუაცია სამწუხაროდ ამის უკვეოდ არ ყოფილა. გუშინ 2022 წლის 28 თებერვალს ევროპის კონტინენტზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მასშტაბური ომი დაიწყო. ამ რეპორტაჟში გიამბობთ როგორ მოვიდა ამ სიტუაციამდე და რა შეიძლება ობიექტურად ვეცდებით წამოყვეთ სიახლეებს. რაც რა უკან გავყავთ ისტორიას, მით უკეთ გავიგებთ ახლანდელ სიტუაციას. მაგრამ დროის შეზღუდვების გამო დღეს საბჭოთა კავშირის დაშლიდან წამოყვებით მომენტებს. 1991 წლის 24 აგვისტოს უკრაინის უმაღლესმა რადამ გამოაცხადა უკრაინის დამოუკიდებლობის აქტი, რაც იმავე წლის 1 დეკემბერს მოყვა დამოუკიდებლობის რეფერენდუმი, რაც უკრაინელთა 92.3%-მა დაუჭირა მხარი დამოუკიდებლობას. რუსეთმა უკრაინის პოლიტიკაში უშუალოდ ჩართვა დაიწყო 2004 წლიდან, როდესაც გააყალბეს უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნები და გამარჯვებულად პრორუსული ვიქტორ იანუკოვიჩი გამოაცხადეს. ამან გამოიწვია სახალხო პროტესტები და საბოლოოდ დაგვირგვინდა ნარინჯისფერ რევოლუციით და 2005 წლის 23 იანვარს ვიქტორ იუშჩენკოს პრეზიდენტად გამოცხადება. მოგვიანებით 2010 წელს ვიქტორ იანუკოვიჩმა მოახერხა არჩევნებზე გამარჯვება და გახდა უკრაინის მეოთხე პრეზიდენტი, მაგრამ მისი პრეზიდენტობა დიდხანს არ გაგრძელდა. იანუკოვიჩმა დაიწყო პრორუსული პოლიტიკის გატარება და ევროკავშირიდან უკრაინის დაშორება. ამან 2013 წლის ნოემბერში გამოიწვია ევრომაიდანის პროტესტების დაწყება. 2014 წლის 16 იანვარს მთავრობამ პროტესტების სისხლიანად დარბევა დაიწყო, რამაც 98 ადამიანის დაღუპვა, 15,000-ის დაშავება და 100 ადამიანის უგზო-უკვლოდ დაკარგვა გამოიწვია. ამის შემდეგ 22 თებერვალს პარლამენტმა გადააყენა იანუკოვიჩი და უკრაინელმა პეტრე პოროშენკო აირჩიეს პრეზიდენტად. ამ მოვლენებს მოგვიანებით ღირსების რევოლუცია ეწოდა. და ასე, უკვე მეორედ, ხალხმა რევოლუციით მოიშორა პრორუსული იანუკოვიჩი. მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკვე მეორედ ვერ მოახერხა უკრაინის მარიონეტ სახელმწიფოდ გადაქცევა, მათ ძალადობას მიმართა. 2014 წლის მარტში პუტინის ჯარი შევიდა სევასტოპოლში და უკრაინის უკანონო რეფერენდუმის მეშვეობით გამოცხადა კრიმის რუსეთის ნაწილი. ამავდროულად, რუსმა სეპარატისტებმა დაიწყეს საომარი მოქმედებები დონეცკის და ლუჰანსკის რეგიონებში და გამოაცხადეს რეგიონის დამოუკიდებელ სახელმწიფოდ, იმის მიუხედავად, რომ რეგიონის მხოლოდ 1/13 აკონტროლებდა. 2015 წლის თებერვალში მინსკში დაიდო სეპარატისტებს და უკრაინას შორის საომარი მოქმედებების შეჩერების შეთანხმება. მინსკის შეთანხმება. ამ დროისათვის უკრაინის ტერიტორია უკვე ასე გამოიყურებოდა. ამის შემდეგ წლებში კონფლიქტი გაყინული იყო, ხოლო უკრაინა უფრო და უფრო უახლოვდებოდა დასავლეთს. 2019 წელს უკრაინელებმა კიდევ უფრო პროდასავლური პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი აირჩიეს და უკრაინელებმა საუბარი დაიწყეს ნატოში გაწევრიანებაზე. 2021 წლის გაზაფხულზე რუსეთმა დაიწყო სამხედრო წვრთნები უკრაინის საზღვართან, როგორც რუსეთის ტერიტორიაზე, ასევე ბელარუსში. ეს სიტუაცია 2008 წლის ომს გვახსენებს, როდესაც რუსეთმა წვრთნები ჩრდილოეთ კავკასიაში ჩაატარა. შემდგომში უკრაინის საზღვართან იდგა 100,000-ზე მეტი ჯარისკაცი. ხოლო დეკემბერში რუსეთის ჯარმა გაყვანის სანაცვლოდ ნატოს რიგი ულტიმატუმები წარუდგინა, რომელთა შორისაც მეოთხე პუნქტში პრაქტიკულად ითხოვდა ნატოს თავის 1997 წლის 27 მაისის საზღვრებს დაბრუნებულიყო. მე-6 პუნქტი უკრაინელთა ნატოს მომავალ გაფართოებას, ხოლო მე-7 პუნქტი უკრაინელთა მათ ნებისმიერ სამხედრო აქტივობას აღმოსავლეთ ევროპაში, ცენტრალურ აზიაში და სამხრეთ კავკასიაში. ნატო რა თქმა უნდა ამ პირობებს არ დაეთანხმა. კრიზისის დაწყებში დასავლეთი არაორგანიზებული იყო. რაღაც მომენტში პრეზიდენტმა ბაიდენმა ისიც ითქვა, რომ მცირე შეტევა უკრაინაზე მისგან პასუხს არ გამოიწვევდა. ასევე პასიური იყო გერმანია. უკრაინას აქტიურად ხარ შეედგა მხოლოდ დიდი ბრიტანეთი და პოლონეთი. კვირების განმავლობაში პუტინის ჯარებს დაემატა დიდი რაოდენობით ჯავშან ტექნიკა. 100,000-იან ჯარი გაიზარდა 190,000-ზე. დასავლეთმა შეთანხმებულად მოქმედება დაიწყო. თებერვლის დასაწყისში უკვე განიხილებოდა რუსეთ-გერმანიას შორის გასადენის Nord Stream 2-ის შეჩერება, რომელსაც რუსეთისთვის დიდი ფინანსური ღირებულება აქვს, ხოლო გერმანიისთვის ენერგეტიკული. შემდეგ კვირების განმავლობაში დასავლეთ ჯერ კიდევ ჰქონდა კონფლიქტის თავიდან აცილების იმედი. ჩატარდა მრავალი შეხვედრა, როგორც ქვეყნების ლიდერებს შორის, ასევე მათ საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის. ევროპაში მშვიდობის ბედი ნათელი გახდა, როცა რუსეთმა უკრაინის საზღვარზე სამხედრო ჰოსპიტალებს დაწყობა დაიწყო და რუსეთის მედიაში ანტიუკრაინული რიტორიკის გავრცელება დაიწყო. ეს იყო შეტევის წინ ბოლო ნაბიჯები. რუსეთს მხოლოდ შეტევის საბაბის მოძებნა ჰქონდა დარჩენილი. 2022 წლის 21 თებერვალს რუსეთმა აღიარა დონეცკის და ლუჰანსკის სახალხო რესპუბლიკების დამოუკიდებლობა. 22 თებერვალს ინტერნეტში გამოჩნდა რუსეთის ჯარების უკრაინაში შესვლის სამსახველი ვიდეო. ამ მომენტში დასავლეთი სრულიად დარწმუნდა ომის თავიდან აცილების შეუძლებლობაში და პრეზიდენტმა ბაიდენმა გამოაცხადა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების პირველი პაკეტი.
24 დეკემბერს რუსეთის ხალხთან მიმართვაში პრეზიდენტმა პუტინმა დაგმო ნატოს დასავლეთ გაფართოება იუგოსლავიის, სირიის და ერაყის ომები. ლიბიაში 2011 წელს გაატრიალებს ხარდაჭერა. უწოდა დასავლურ ღირებულებებს ფსევდოღირებულებები, რომლებიც ადამიანის ბუნებას ეწინააღმდეგება. დაარქვა უკრაინის მთავრობას ნაცისტური ხუნტა. დააბრალა უკრაინელებს დონბასის ხალხის წინააღმდეგ გენოციდის მოწყობა. და ბოლოს გამოაცხადა უკრაინის მთავრობის გასასუფთავებლად სპეცოპერაციის დაწყება. ეს ხო ომის გამოცხადება. მას შემდეგ, რაც დაიწყო უკრაინის ომი, უკვე ოკუპირებულია დიდი რეგიონი ყირიმის ჩრდილოეთით. ჩერნობილის ირგვლივ ზონა. ალყა შემოტანებულია უკრაინის მეორე ყველაზე დიდ ქალაქს, ხარკოვს. რუსეთის ჯარი უახლოვდება კიევს. მაგრამ რას ნიშნავს უკრაინის შეტევა საქართველოსთვის? სიტუაცია 2008 წლის ომს უაგონებს. მაგრამ 2008 წლის ომისგან განსხვავებით, უკრაინას არ შეუტევია სეპარატისტებისთვის. და მასშტაბები მნიშვნელოვნად უფრო დიდია. რუსეთი ამბობს, რომ დონეცკის რეგიონის და ყირიმის გარდა უკრაინის ტერიტორიის ოკუპაციას არ მოახდენს, მხოლოდ მათ მთავრობას გაასუფთავებს. მაგრამ რამდენად დიდხანს გააგრძელებს უკრაინის სათავეში რუსეთის შემდეგი მარიონეტი? ჩვენ ისტორიის განმავლობაში ვისწავლით, რომ რუსეთის სიტყვის ნდობა არ შეიძლება. მაგრამ რამდენად რეალისტურია უკრაინის სრული ანექსია? უკრაინის მოსახლეობა 51 მილიონი, რაც რუსეთზე დაახლოებით 3-ჯერ ნაკლებია. უკრაინის მოსახლეობის უმრავლესობას ძულს რუსეთი. შესაბამისად, მათი ინტეგრირება რუსეთის ფედერაციაში ძალიან რთული წარმოსადგენია. ახლა მთავარი საფრთხე ჩვენთვის უკრაინის სრული კაპიტულაცია და რუსეთის სრული ტრიუმფი. ომის მსვლელობასთან ერთად დასავლეთი ნელ-ნელა გაამძაფრებს სანქციებს, მაგრამ თუ რუსეთი არ შეწყვეტს საბრძოლო ოპერაციებს და სულ ტრიუმფს იზეიმებს, მაშინ უკვე არაფერი შეეყარებს მას საქართველოს შემოტევებზე. ჯერჯერობით არარსებობს არანაირი იმის ინდიკატორი, რომ რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ რამის აპირებს. მაგრამ პუტინის იმპერიალისტური ოცნებები ყველასთვის ისეთ ცნობილია და არ არის გამორიცხული უკრაინის ტრიუმფის შემთხვევაში რუსეთი ჩვენს კვესტუმებს. ბეკუა ტევე ისახრუზია პიტრი მოიოთ უკრაინო. სლავა უკრაინის!